სტუმრები, რომლებიც უკვე სტუდიაში იმყოფებიან, ალეკო ელისაშვილი, საკრებულოს დამოუკიდებელი დეპუტატი და ხათუნა სამნიძე, რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე და საკრებულოს წევრი, მოგესალმებით და მადლობა, რომ დღეს ჩვენი სტუმრები ხართ. ალეკო, თქვენგან ვიწყებ და ცხადია, პირველი შეკითხვა ეხება იმას, თუ მიიღეთ რაიმე განმარტებები მერიის მხრიდან, რის გამოც თქვენ პირველ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში უარი გითხრეს, რომ დასწრებოდით თქვენ საკრებულოს ხდომას. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ისტრაშია საქმე, ჩვენ საბავშვო ბაღში არ მუშაობთ, არც საკრებულოში და არც მერია საბავშვო ბაღი და ჩვენი ბაღის გამგე არ არის დავით ნარმანია. ჩვენ ხალხმა აგვირჩია, ხალხის მანდატით ვართ მოხვედრილები იქ სადაც ვართ. და ჩვენ ურთიერთობას მერიასთან არეგულირებს კანონი და წესები, არის თვითმართველობის კოდექსი, არის საკრებულოს რეგლამენტი. ეს არის ჩვენი სახელმძღვანელო. და არა ვიღაცის ხუშტური, ვიღაცის ნების დართვან, ნების დაურთველობა. ჩვენ მივედით მერიაში და ჩვენ დაუბრკოლებლად უნდა შევსულიყავით მერიაში. ვინაიდან პირდაპირ წერია კანონში, რომ საკრებულოს დეპუტატები დაუბრკოლებლად უნდა შევიდნენ მერიის ყველა ადმინისტრაციულ დაწესებულებაში, როგორც თვითონ მერიის შენობაში, ასევე გამგეობებში და მერიას აქ უამრავი IP და CP. კანონში პირდაპირ სიტყვა სიტყვით წერია და იქ არსად არ წერია, რომ ნარმანია როგორ ხასიათზე გაიღვიძებს იმის მიხედვით, უნდა შეუშვან საკრებულოს დეპუტატები ან არ შეუშვან. ნახევარი საათი გვაყურყუტეს და კადრებშიც არის გადაღებული, კადრები პირდაპირ. ხუთი აკლდაც, როდესაც ჩვენ მივედით, 10-ზე იწყება ქალაქის მთავრობის ხდომა და ჩვენ როიქ მარტო სასეირნოთ მივსულიყავით, ან ვიღაცა ახლობლის მოსანახულებად, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ დაუბრკოლებლად უნდა შევსულიყავით, მაგრამ 6 დეპუტატი აქედან 4 ქალი იყო, ავდიოდით და გადაგვეღობა დაცვა. არაფრით არ გიშევდნენ და ამბობდნენ, რომ ზევიდან არის კადრებში ყველაფერი ჩანს, რომ ზევიდან არის ბრძანება, რომ არ შეგიშვათ. 25 წუთის განმავლობაში ზუსტად 11:20 წუთამდე ჩვენი გვიდექი და ფეხს არ ვიცვლით. აი როდესაც მოვბრუნდი და გამოდიოდი, თუცფათ ვიღაც გამოგვეკი და დაცვის ერთ-ერთ თანამშრომელი, იცით რა, ზევიდან არის ბრძანება და ამობრძანდით თუ გინდათ. ისე რომ ჩვენ საბავშვო ბაღში არ მუშაობთ. და ჩვენ გქონდა ძალიან კონკრეტული კითხვები თბილისის მერთან. ამ კითხვების გამო ის საკრებულოში დავიბარეთ, არ მოვიდა, მანამდე არ მოვიდნენ მის თანამშრომლები. ეს არის კანონის უხეში დარღვევა. ყველა უნდა გავიგოთ, რომ ჩვენ თუ არ გვინდა რაღაც მხედრიონის დროის 90-იან წლების ქვეყანაში ვიცხოვროთ, სადაც ავტომატით და იმით რომ პისტოლეტით არ ყავდნენ, ჩაცუცხულებით ძველი ბიჭები არ ყვებდნენ ურთიერთობებს, მაშინ ამის ალტერნატივა არის ნორმალური სახელმწიფო. ნორმალური სახელმწიფო მუშაობს და იმართება და სახელმწიფოს შტოებს შორის ურთიერთობა რეგულირდება წესებით და კანონებით. ეს ნარმანიამაც უნდა დაიცვას, ელისაშვილმაც, სამნიძემაც და რა ვიცი, ვიძინა ივანიშვილმაც. შეკითხვები ახსენეთ თქვენ და კითხავთ ამასთან დაკავშირებით აუცილებლად ალეკო, ანუ რა შეკითხვები ქონდათ მანამდე? ქალბატონ ხათუნას მინდა ვკითხო, როგორ ფიქრობთ, აი, როდესაც გამობრუნდით უკან და შემდეგ დაცვამ შეცვალა მისი მანამდე მოწოდებული ინფორმაცია თქვენთვის, ეს რას უკავშირდება? ასე უცბად რატომ შეცვალეს სტრატეგია? მე აქვე სანამ მიპასუხებთ ტელემაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ არ დარჩეთ თაბერტელება, რატომ არ ყავს მეორე მხარე, ჩვენ რა თქმა უნდა შევთავაზეთ თბილისის მერიას მონაწილეობა, მაგრამ მათგან მივიღეთ უარი. გესმით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა ეთერში მოწვევისთვის, თქვენი ბოლო წინადადება, რომ მათ შეთავაზეთ და არ მოვიდნენ აქ ამ თემაზე სასაუბროთ. კიდევ ერთი დასტურია, რომ მერიის წარმომადგენლები, უმრავლესობის წარმომადგენლები საერთოდ არ არიან მზად იმისთვის, რომ გვესაუბრონ, არგუმენტები ქონდეთ და არა მარტო ჩვენ, საზოგადოებას ესაუბრონ და მაყურებელს ესაუბრონ. აქ პირდაპირ ეთერში ყოფნა ხომ არ არის პოლიტიკური შოუ, რომელიც ესე პირზე აკერია ყველა უმრავლესობის წარმომადგენელს და იმის ნაცვლად, რომ საქმეზე გვესაუბრონ, მხოლოდ ამ ტერმინს იყენებენ და დღეს აღნიშნე და მინდა ასე თქვენს ეთერში აღვნიშნოთ, ნარმანიას იმის იმედიც კი არა აქვს, რომ ალიბეგაშვილი, რომელიც აი ყველა მის სურვილს და ბრძანებას ასრულებს, იმის ნაცვლად რო იყოს მართლა საკრებულოს თავმჯდომარე, იმის იმედიც კი არ აქვს, რომ იმ შემთხვევაში თუ ის მოვა საკრებულოს სტომაზე, ალიბეგაშვილი ისე წაიყვანს სტომას, რომ ჩვენ საქმეზე ვისაუბრებთ და არა პოლიტიკურ შოუს დავდგამთ, როგორი მოლოდინიც აქვს და პროგნოზებიც აქვს ნარმანიას. დღეს მისმა მოადგილემ აღნიშნა ასეთი რამ, როდესაც ჩამოვიდა კომენტარების გასაკეთებლად ჩვენი წასვლის შემდეგ. ჯერთი თავად ნარმანია უნდა ჩამობრძანებულიყო, თუ ის მზად იყო ჩვენთან შესახვედრად და არ ჭირდება მას შუამავლები დეპუტატებთან. თუმცა ეს მისი ჩვეული პრაქტიკაა და ეს პირველი შემთხვევა არ იყო, როდესაც ეშინია ჩვენთან საუბრის და
ჩვენ თასაუბრის მხოლოდ არა ამოცხადებთან თავს არ აქვს არგუმენტები შესაბამისი არგუმენტები არ აქვს და რატომღაც მას რა ვიცი გონების დაბნელება გქონი იმიტომ რომ ძალიან ძალიან კარგად იცის თვითმართველობის კოდექსი და თვითმართველობის არსი და რამდენად მნიშვნელოვანია თვითმართველობის დამოუკიდებლობა და მათ შორის საკრებულოს და მერიას შორის ურთიერთობა იმიტომ რომ ჩვენ აგვირჩია არ გვირჩიეს მოქალაქეებმა ისიც არ ირჩიეს მოქალაქეებმა ჩვენ დაგვავალეს რომ ერთმანეთს ვესაუბროთ და ჩვენ თუ ოპოზიციაში ვართ ვეკამათოთ ერთმანეთს ჩვენ ეს ახლა არ არის პირველი შემთხვევა როცა თვითმართველობას ასუსტებენ და წინახელისუფლების დროსაც კარგად გვახსოვს როგორი იყო ეს ურთიერთობები და რამდენად ურთიერთობდა თვითმართველობა, რამდენად იყო დამოუკიდებელი. ეს გზა გამოვლილი გვაქვს და რაღაც იმედი თავიდან თითქოს არსებობდა, რომ ბატონი ნარმანია, რომელიც სამთავრობო სექტორიდან მოდიოდა, რომელიც სწორედ ამ მიმართულებით მუშაობდა და მან იცის ამ თვითმართველობის არსი, მიუხედავად ამისა, მას დღეს ალბათ იმ ძალაუფლებამ, რომელიც მოიპოვა ქართულმა უცნებამ, აბსოლუტური ძალაუფლება ყველა მიმართულებით და ყველა სტოში მას გონია ის თulis რო ეხა თვითონაც არის ამის ნაწილი და მასაც შეუძლია ესეთი ტონით, ესეთი განცხადებებით ესაუბროს საკრებულოს წევრებს. მისი მოადგილის დღევანდელი განცხადება რომ დეპუტატები ჯერ მინდა შევახსენო რომ ის ხშირად ახსენებს ნაციონალურ მოძრაობას და აქ ხუთი ფრაქცია გაერთიანებული სხვადასხვა პოლიტიკური წარსულით და მომავლით და ხედვები და დამოუკიდებელი დეპუტატები და ნუ უქმნიან საკუთარ თავს ესეთ ილუზიას რომ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა ესაუბრება მათ და მხოლოდ 9 წლიანი გამოცდილებით შეიძლება არგუმენტებით საუბრები, მაგრამ სხვა არგუმენტები არ მომისმენია. ის ამბობს რომ დეპუტატები ხელოვნურად წერენ აჟიოტაჟს. აჟიოტაჟს კი არ წეხოთ, განგაში ავტეხოთ უნდა. რომ ყოველდღიურ რეჟიმში ნარმანია დამატებული მას ალიბეკაშვილი, რომელიც აბსოლუტურად არავნეს არანაირ ნებას იმისას, რომ საკრებულო თავის სიმაღლეზე იდგეს, აკნინებენ, ასუსტებენ და სასაცილოდ ხდიან თვითმართველობას ქალაქის, რომელიც უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიმღები. დღეების, აი, რამდენიმე დღეში მიიღეს ეს გადაწყვეტილება, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, რაზეც ჰქონდა შეკითხვები. ისინი არათუ არ თვლიან საჭიროდ ამაზე ლაპარაკს, მაგრამ ეშინიათ ამაზე ლაპარაკი ჩვენთან, უმრავლესობას და პირდაპირ ეთერში საუბარი ამაზე ეშინიათ და ნარმანის განცხადები ფაქტურად სასაცილო ხდება უკვე ამ ბოლო დროს. გასაგებია, კარგით, აი შეკითხვებზე საუბრობდა ნაწილობრივ ახსენა ქალბატონმა ხათუნამ, რომ ეშინიათ ამ თემებზე საუბრის. რა შეკითხვები გაქვთ, რა შეკითხვები ქონდათ კონკრეტულად და როგორ ფიქრობთ, არ აქვთ პასუხი, ეშინიათ შესაბამისი არგუმენტები არ აქვს თუ რა ხდება? მაია, გეტყვით. თქვენსა გეტყვით რა, ახლა მე რა სხვა სამყაროში ხوارა ვარ და თქვენ ან დანარჩენი მაყურებელი სხვა სამყაროში ხوار ცხოვრობს. რამდენი გაჭირებული ადამიანია თქვენს გარშემო, ხომ? უამრავი გაჭირებული ადამიანი. აქედან ძალიან ბევრი მოდის შემთან. მიდის ხათუნასთან, მიდიან სხვა დეპუტატებთან. ერჯერადი დახმარებების პრაქტიკაა ესეთი გამგეობებში. 100 ლარიდან 500 ლარამდე ეს დახმარებები. ადამიანებ მოდი 6 თვეში ერთხელ აქვთ აღების უფლება და ადამიანებ მოდიან უკვე აი მე-13 წელია საკრებულოს დეპუტატი ვარ და უკვე ერთაიგივე ადამიანი მოსულ და დღეებს ითulis, საათებს, წუთებს ითulis, რომ ის 6 თვე ამოიწუროს, რომ ხელახლა შეიტანოს განცხადება და ეს რაღაცა უნდა შეიტანოს განცხადება, იქ უნდა შეხვდეს, მე შეიძლება რაღაც ბიუროკრატიაში გაიჭედოს თან გამგეობას გააჩინა, იქ უნდა დაურეკო უთხრა, რომ ცოდოა ნამდვილად ეს ადამიანი გაჭირვებული და მირბიან ამ აღებული 100 ლარით და 200 ლარით, რომ ხორცის გემო აქვთ 6 თვის განმავლობაში დაიწყებული გარბი და იმაშვებიან, ყიდულობენ და ნუ რაღაცა რამდენიმე დღე არიან ესეთი ბედნიერები, მერე კიდე 6 თვე არიან მარტო მაკარონზე, ყიდულობენ 3 დღის პურს, ხომ იცით რა მაღაზიებში ინახავენ სპეციალურად რომ ჩამოფასდეს და 10 თრა და 20 თრა აძრევენ 3 დღის პურს. ასეთ ქალაქში ცხოვრობთ. ასეთი ხალხი თუ არ მე გარემოცული. და ამ დროს რას ხედავთ და ნე კიდე მეორე ეტაპი არის რომ ვისაც მერიასთან ქონია და ათასობით ადამიანს აქვს მერიის სხვადასხვა სტრუქტურასთან შეხება, არქიტექტურასთან, ქონების მართვასთან, ეს არის გაწამების ინსტიტუციები. თვე ელემენტარული რაღაცა რო დაგიწერონ ამისთვის, უნდა გატარონ თვეობით, წლობით, გახდევინონ ფული, აბა 50 ლარი, აბა ამაში 300 ლარი, ამაში 500 ლარი და ხალხის ტანჯვის ინსტიტუტია ეს მერია. და ამ დროს ჩვენ რა ზეულაპარაკობთ ეხლა დღესაც რატომ მივედ ნარმანიას? ნარმანიას დანახვა კი არ მიხარია. ოჯახში ვიყო და ჩემ ბავშვებთან ვერთობოდი. მიხარია ვიდრე ნარმანიას უყურო. ეხლა მაგის მოადგილებს და მერიის იმებს, რა ქვია, გამოტენილია მეკთამეებით მთელი მერია. იმათ ყურება სულაც არ მიხარია. მაგრამ რაზე მივდიოდით, რაზე ვიბარებდით, რაზე ველაპარაკებით საერთოდ, რომ ამ გაჭირვების დროს, იმ დროს როცა მართლა მერია აწოალებს ხალხს, ამ დროს ერთი კონკრეტული მიწის ნაკვეთის გამო დატრიალდა სტიქიიდან წელიწად ნახევრის თავზე მერია. ჩვენ ამოგვიღო ჯიბიდან ფული, ჯერ საქართველოს ბანკს ჩაურიცხა, მერე ამ ნაზღაიძეს ჩაურიცხა, გადააფორმა, გადმოაფორმა, წელიწად ნახევრის თავზე გაახსენდა ეს ნოემბერში ახლა 2016 წლის ეს ყველაფერი და ჩაატარა სასწაული ოპერაცია. ისეთი რომ აი იმხელა ის გასწია რომ აი
მერი რასაყიდურობ ჩვენ მერიას და რაზავეჩხუბებით ნარმანიას რომ ორმო ვერ ამოუსია 3 წელია და ვეუბნოთ რომ რამე გააკეთე შედალოცვილო რაღაცა გააკეთე და ამ დროს ისეთი ამბავი ატეხეს ამ მიწის ნაკვეთთან დაკავშირებით და რომ გავყევით გვიან აღმოვაჩინეთ კი ბატონო იმიტომ რომ რთულია გაყვე ყველა ამ რაღაცას ამ რაღაცა მაკინაციებს და გაიშიფრა მთელი ეს სქემა გაიშიფრა რომ მილიონი ირაკლი ქვინაძის კომენტარები მოვისმინეთ ამაზე ახლაც მანამდეც გაკეთდა განცხადებები რომ ყველაფერი სამართლებრივად ამას უსამენხას არის გასტროფული. აი საინტერესო ეს სქემა გაიშიფრა. აი რა აღმოაჩინე და რას უკავშირდება ასე სწრაფად ასე უცბად. გუშინ არასამთავრობო ორგანიზაციებს გაუკეთეთ პრეზენტაცია მანამდე მედიისთვის დაღეჭილად გავაკეთეთ. მეც ჯერ სანამ ყვირილს ავტეხდი მე ძალიან მაინტერესებდა, იმიტომ რომ თან გულახდილა თქვა რა, ნაციონალური მოძრაობის ყოფილმა საკრებულოს დეპუტატმა, ახლა კი პარლამენტის დეპუტატმა ირაკლი აბესაძემ თქვა ეს და მე რა თქმა უნდა ცოტა არ იყოს და ჭვისტვალი შევხედე. მივხვდოდი იმისა, რომ აბესაძე ძალიან კვალიფიციურია, რომ რაღაცას ნაციონალებს რო შევიათ, ისე ხომ არაკეთებს თქო, თუ ეხა ნაციონალი აღარ არის ირაკლი, თუ როგორც არის მაგათ აღარ გაუგი. მაგრამ რო დავსხედით, დავისვით იურისტები და ყველა ნაციონალების რესპუბლიკელი წველა იქ ვინც კრიტიკულად ვარ საკრებულოში გაწყობილი. დაუსხედით და ვთქვით რომ აბა მოდი ეხა თავი არ მოვიტყუოთ და გავყვეთ დეტალურად. თვალები გადმოგცვივით. აი პირადად მე ვერაფრით ვერ ვიჯერებდი რომ ასეთ უტიფარ კორუფციულ სქემას შემოგვაჩეჩებდნენ ხელში. ეს არის როგორი ზედმიწევნით უტიფრად გაკეთებული, ცით? და ისე უსირცხვილოთ არის ეს ყველაფერი გაკეთებული. აი პირდაპირ აიღეს ფული მოგპარეს, მიწისნაკვეთი მოგპარეს ანდროეულზე, იმიტომ რომ მუნიციპალური მიწარა ნარმანიას პაპამისმა კი არ დაუტოვა. ეს არის თითოეული ჩვენგანის. აიღეს და ამ ერთ ადამიანს მისცეს. რა ვქნათ რომ ისეთი ადამიანი ნაზღაიძია? აი რა უყოთ რომ ამის და არის მოსამართლე და მოიყო რუსთაველის მოსამართლე და დრო შეემთხვევა რუსთაველის პროცესს. არ ვთქვათ რომ ეს ესე იყო, აიხა თუ გვინდა თავი მოვიტყუოთ კი ბატონო. მოსყიდოს ემსახურებოდა მოსამართლეს, აბა სხვა რა უნდა ვიფიქროთ ახლა? და სამართლებრივად სწორად დაგვიჯდნენ დეტალურ დებატებში სადმე 2 საათი, 3 საათი და დეტალურად გავყვეთ ყველა პუნქტს. საკრებულოში ხო ქონდა ეს არა? ხათუნა იყო გამოსული სამ ეტაპად გავყვევით და იყო არგუმენტები და ყვირილის და წივილის და ზოგ 9 წელს უძახდნენ შენ აბა შენი წარსული გაი შენ უღმერთო ხარ, შენ ურჯულო ხარ, არაცხენია ამის გარდა არაფერი არ ყოფილა ბოთლების როლა და მუშტების ბრახული. კონტრ არგუმენტი არ ყოფილა არც ერთი. ანუ სანამ ხალხთან ხათუნასთან გადავალ, ანუ თქვენ გაქვთ შესაძლებლობა, რადგან ასე სიღრმისეულად იცნობთ უკვე საკითხს, რომ ასევე სამართლებრივად ცხადია მიუდგეთ ამ საკითხს და რაღაცნაირად მოითხოვოთ მათგან პასუხი სამართლებრივად. ასე სამართლებრივი პასუხი ვითხოვდით როდესაც დავიბარეთ, სამართლებრივი პასუხი ვითხოვდით როდესაც ურიგარეში არ ხვდებიან, ასე არ არის. თუ გონიათ რომ ჩალით არის ეს ქვეყანა დახურული ნარმანიას და მის ამხანაგებს ძალიან ცდებიან. თუ გონიათ რომ ამაზე პასუხისგება არ მოუწევთ ძალიან ცდებიან. შევიტანეთ პროკურატურაში განცხადება 10 დღე ხმას მას არ იღებენ. პროკურატურა გადაიცა ეროვნულ არქივად. მიგაქ დოკუმენტები და დებენ. მიგან დებენ. მიწერო რა შვებია, არაფერს აქ პასუხობს. ხეების მოჭრის ამბავი ვერ გაურკვევიათ 22 აგვისტო იმაში რა ქვია, ყაზბეგის 22-ში მოჭრეს 9 წლის წინ. შესაბამისად, ჩვენ როგორც კანონის პატივისცემელი ხალხი ისე ვიქცევით. მიუმართავთ ახლა აუდიტის სამსახურს და უკვე გაუგზავნეთ კიდევაცში და აუდიტის სამსახურს პროკურატურას და ნუ რა ვქნათ, არსენა ოძელაშვილი გავაცოცხლოთ, ზუგდიდელი ქურდები ჩამოვიყვანოთ და ჩავიცუცკოთ და ვილაპარაკოთ, თუ რა უნდა გავაკეთოთ? არგუმენტები, დოკუმენტები, ყველაფერი წარვადგინეთ, ვიწვევთ ამ სხდომაზე, მოიყვანეთ თქვენი თანამშრომლები, ჩვენ მივდივართ თუ არ მოდიხარ. აი, სხვა უბრალოდ რა უნდა გავაკეთოთ? მოსახლეობა ძალიან კარგად იგებს, მე ვფიქრობ და ძალიან კარგად მიხვდა ყველა რაშიც არის საქმე. რომ ესენი არიან მექსთამეები, კორუმპირებულები ნარმანიას თამადობით. იქ არის კარლო ლაფერაძე ერთი საშუალო რგოლის გაქანე და საშუალო გაქანების მექსთამე, იმიტომ რომ საშინელი ის გააკეთე კორუფციული სქემა და ასე შემდეგ და ამაზე პასუხისგება ადრე თუ გიან აუცილებლად მოუწევთ, იმიტომ რომ ეს ქვეყანა სააკაშვილსაც ეგონა რო იყო ჩალი დახურული და როგორც ჩანს ახან არმანიასაც გონია და მის ამხანაგებს. გასაგებია, მადლობა. ქაბატონო ხათუნა, თქვენ როდესაც გაეცანით ამ კონკრეტულ საქმეს, თქვენც ასეთი შთაბეჭდილება დაგჭირდათ, ანუ მოსამართლე ნატანაზღაიძის მოსყიდვის მცდელობა დაინახეთ ამ ყოველფერში. მე მესმის რასაკურველია მერიის არგუმენტებით, რომ უბრალოდ განცხადებები რომ ეს ყოველფერი გამართულია სამართლებრივად, მაგრამ აი ნაციონალური მოძრაობა თქვენც ახსენეთ, რომ ხშირად ამბობენო, მაგრამ ჩვენ ამ სტუდიაში გვისაუბრი არაერთხელ რუსთაველის საქმესთან დაკავშირებით და თქვენც დაგისვამთ საუბრის ბოლოს ამაზე შეკითხვას. ფაქტობრივად ოპოზიცია თითქმის სრულად თანხმდება, რომ აქ იყო იკვეთება და აშკარა მოსამართლეზე, მოსამართლის მოსყიდვის მე მოკრედ გეტყვით ამ პროცესზე როგორია და მე ამ პროცესში ეჭვი თუ არ გაგიჩნდებათ, რომ ეს არის სწორედ მოსამართლესთან დაკავშირებული, ვიგამოთ. ზუიად ნაზღაიძე 2012 წელს ყიდულობს მიწის ნაკვეთს 1600 კვადრატულ მიწას და ეს მიწა დატვირთულია იპოთეკით. ეს ჩვეულებრივი ამბავია, მეც მაქვს ბინა დატვირთული იპოთეკით, არც ნახევარ საქართველოს თუ არ აქვს მიწა, ბინა, სახლი დატვირთული იპოთეკით. ყველა მიწით ეს სირთულე როგორია, ცეცხლის გადახდა ბანკში. ის ვერ ფარავს ამ ცეცხლს, როგორც ასევე არაერთ ჩვენს მოქალაქეს
ქონია ასეთი შემთხვევა სამწუხაროდ და კარგავს მიწის ნაკვეთს. 2015 წლისთვის ეს მანამდე კარგავს, მე ოფცია აქვს, ანუ ამ ციტულები როგორც გადავდოთ 2015 წლისთვის, ანუ სტიქიის და ამ ტრაგედიის დროს ის მიწის ნაკვეთს აღარ ფლობს. ეს ამას ადასტურებს რეესტრიდან გამოთხოვილი ყველა დოკუმენტი და ეს მიწოდებული გვაქვს ყველასთვის, მათ შორის უმრავლესობის წევრებისთვის, აქ მათ არგუმენტი არ აქვთ. რაღაცებს შიდა მიმოწერაზე საუბრობენ ბანკს და კლიენტს შორის, რაც ჩვენთვის რელევანტური არა, იმიტომ რომ ჩვენ როცა მე არა, მაგრამ საკრებულოს წევრები როცა ხმას აძლევდნენ ამ დოკუმენტს, იქ ამ საბუთებზე საუბარი არა და ხმას ვაძლევთ იმას საკრებულოში როგორც წესი, რაც წარმოადგინა მერიამ. ამიტომ ჩვენი პირველი რეაქცია იყო, რომ მერიამ შეცდომაში იყო საკრებულო. მერიამ არ წარმოადგენ დოკუმენტები, მაგრამ პროცესში როცა უკვე მივყევით ამ საქმეს და საკრებულოს წევრების რეაქციას ვნახეთ, კარგად ჩანს, რომ საკრებულოს წევრები კარგად არიან ამაში ყველაფერში ჩართულები და კარგად გარიგდნა როგორც საკრებულო და მერია ისე. ეს ადამიანი კარგავს ქონებას 2015 წელს, აღარ არის მე საკუთრე, ხდება ტრაგედია და ბუნებრივია ამ მიწას, ეს მიწის ფართი არის უკვე საქართველოს ბანკის და საქართველოს ბანკს არ მოუმართავს არც საკრებულოსთვის, არც მერიისთვის ბუნებრივია, ხო, ამინაცხაურე ზარალიო. ამ დროს ჩვენ ვიღებთ წეს, სადაც წერია, რომ ის ადამიანები, ვისაც ჰქონდა საცხოვრებელი სახლი, მიიღებენ ანაზღაურებას და ამაში ჩართულიყავით ჩვენ ოპოზიციონერ დეპუტატებიც და ძალიან გვერდში ვედეკით, ამას ვერ უარყოფს უმრავლესობა. მივიღეთ ეს წესი და ძალიან ბევრი ადამიანი გადავარჩინეთ, ასე ვთქვათ, უსახკარობას და აუნაზღაურდა ეს ზარალი, მაგრამ ამ წესშის გამო, იმიტომ რომ მხოლოდ საცხოვრებელ სახლზე იყო საუბარი, დღესაც 13 ოჯახი დაობს ზოგი სასამართლოში, ზოგი საკრებულოს თამაზე მოვიდა და პროვოკატორები უწოდეს, ამასაც გადრულობს უმრავლესობა. 13 ოჯახი არის გაჭირობაში დღესაც, ზოგი სტატუსი არ აქვს და ზოგი დაობს, რომ აგვენაზღაურეთ. ასეთ ვითარებაში არ ჩანს არც ნაზღაიძე, არც მიწის ვინმე ამასთან დაკავშირებით. წელიწად ნახევარში ზუსტად 2016-ში უკვე ეს მიწა არის, არავინ არაფერს არ ამბობს. 2016 წლის ბოლოს ნაზღაიძე ნოემბერში, 29 ნოემბერს, ესეც დაბუთებით დასაბუთებულია ყველაფერი, რეეში საჯარო ინფორმაცია ყველა შეუძლია ნახოს. მიდის ბანკთან და ეუბნება: შენ ეს მიწა, რომელიც მე წამართვი მაშინ, გამიფორმე როგორც საკუთრება და ზუსტად ერთ თვეში გავისტუმრებ ყველა ვალდებულებას, პროცენტებს, რომელიც დაირიცხა, რაც მიწაღირს და მოკლედ მე გაგისტუმრებ. ბანკი ამას თანხმდება, ნუ ხა რატო და რის გამო, ეს სხვა საკითხია, ანუ ბანკმა რა, ბანკი რა ნაწილში იყო ამ ყველაფერში გარეული, მაგრამ ბანკთან ნაზღაიძე, წარმოვიდგენთ, მიდიხართ, აი მიდის რომელიმე მოქალაქე, რომელსაც წართვის სახლი, უამრავ ესეთ მოქალაქეა, მივიდეს ბანკში და უთხრას ბანკს, რომ ერთ თვეში გაგისტურებ ფრთელობას და უფრო ერთი თვით გადმომიფორმეო. ბანკი თანხმდება, ის იფორმებს ერთი თვით, ანუ მას უკვე წინასწარ ჯიბეში ყავს საკრებულოც და მერიაც, იმიტომ რომ მერია და საკრებულო ჯერ არ ჩანს არსად. ის იფორმებს საკუთრებას 29 ნოემბერს. ეს არის იღდის დაჩქარებული წესისთვის 300 ლარს, რო ჩქარა გაიფორმოს საკუთრებაში და ამის შემდეგ ნოემბერში ეს ხდება, 23 დეკემბერს ვიღებთ განკარგულებას, 27-ში მას ერიცხება უკვე თანხა, მას პირადად 200,000-ზე მეტი ერიცხება საკუთარ ანგარიში, 129,000 უხდით ბანკს როგორც დაგროვებულ პროცენტებს, ანუ პროცენტების გადაიხადა ჩვენი მოქალაქეების ბიუჯეტმა, ასევე და მას გადასცემენ ასევე 5000 კვადრატულ მეტრ სანდრო ეულზე მიწას. მიწას. ანუ ამ შემთხვევაში, აი ამ სქემაში, თუ ვინმეს კითხვის ნიშნები არ უჩნდება, რომ აქ საქმე გვაქვს კორუფციულ გარიგებას, ამიტომ რომ ერთ თვეში მერია ამხდენ ოპერაციას გადის და უფორმებს მილიონიან ქონდებას, ჯამში მილიონი გადაუხადეს მას, 300 შეგახსენებთ, 300 ლარი გადაიხადა იმისთვის, რომ გაეფორმებინა ეს ქონება. მეტი არ მას არ დაუხარჯოს. ამ დროს როცა ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ, რა გვესმის ხელისუფლებისგან? ვიღაც ჩოხელი, რომელიც საკუთრებაში იყო, ეს მიწა იყო სიცოცხლისთვის სახიფათო და ინვესტორები აპირებდნენ აქ მიწის ჩადებას, ამიტომ ჩვენ განსაკუთრებულად სწრაფად ჩამოვართვით და გავუცვალეთ, ამას ამბობენ. ამბობენ, რომ ნაზღაიძე არაფერ შუაში არა, მის ჩოხელის ძოლი. თუ გადახედავთ ამ მიწის, რომელზეც ვსაუბრობთ, ამ მიწის 1600 კვადრატულს ისტორიას, 2008 წლიდან ამოვიღეთ ჩვენ ისტორია, 2008-ში ის ეკუთვნოდა ერთ ქალბატონს, რომელმაც გაყიდა 30000 დოლარად. მერე შეიძინა ერთმა ადამიანმა და უკვე ფასი გახდა 100000 თუ 160000 დოლარი. მერე ჩანს უკვე ქათამაძე და მერე ჩანს ნაზღაიძე. ანუ არსად ჩოხელი არ ფიგურირებს. პირველი კომენტარები, რაც გვესმოდა, ისტერიკა ხელისუფლებისგან, რომ ჩოხელია შუაში, იმ ცოტას გაქრა. საკრებულოს თამაზე არ მოგვისმენია და არც სხვა დროს აღარ მომისმენია. ინვესტორი იყო აბსურდი, იმიტომ რომ სიცოცხლის მართლა სახიფათო ზონაა ეს და სტიქის ზონაშია. და არც ერთი არგუმენტი, ბოლოს არგუმენტები აღარ, დღეს რა არგუმენტი, რომ შიდა მიმოწერა ქონდა ბანკთანო.
რასიცი და მემოწერაზე აბა მივიდეს რომელიმე ადამიანი და წარმოული ქონება თხოვს ბანკს დამიკანონ და ერთოში ფულს გადაგიხდეს საიდან იცოდა ნაზღაიძე მერია საკრებულო იყო გარიგებული ნაზღაიძეს და თუ სადმე ჩოხელი ფიგურირებს ის იყო ერთ-ერთი ინსტრუმენტი იმისთვის რომ ეს ქონება გაფორმებული იყო ნაზღაიძეზე ამიტომ ჩოხელის არგუმენტი მალევე დადუმდა ხელისუფლება როცა ჩოხელს ახსენებდა და გადაოფერმა სამკას და როცა აი ასეთ სქემას ხედავ გიჩნდება კითხვა ვის დაეხმარა ეს სასტრაფოს ეს მერია ვინ არის ნაზღაიძე ნუ მიყვება და მიხვალ მოსამართლესთან ბუნებრივია ჩვენ თქვით რომ ხო ეს იყო მოსამართლესთან დაკავშირებული საკითხი იმიტომ რომ მთელი სამართლები დარღვევია უამრავი იურიდიულ კომისიას უარყოფით დასკვნაკ და სხვათა რიგითა გაფორმებული ეს ყველაფერი წარუდგინეთ არასამთავრობო ორგანიზაციას აქ არის სამართლები დარღვევები მაგრამ რომც არის იყოს სამართლები დარღვევები ეხა ის რომ შეიძლება არცით კორუფციული გარიგება დადო ყველა სამართლები ნორმის დაცვით ეს ნახეთ და გვინახავს წინა ხელისუფლების დროს უამრავი ადამიანი უფორმებდა ხელისუფლებას მიწებს იხდიდა ამაში გადასახადს სამართლებად ყველაფერი გამართული იყო და არცით ეს ყველაფერი იყო კორუფციული და ამ ადამიანს ატერორებდნენ ასე რომ ჩვენი ვალია ეს კორუფციული სქემები გამოვავლენოთ ასეც ვიქცევით და უმრავლესობა იმის გამო რომ გვეკამათოს და საზოგადოებას დაუმტკიცოს რომ მართლები არიან ისტერიკაში ვარდებიან და მე სხვა სიტყვას ვერ გამოვიყენებ საკრებულოს თემაზე და ნარმანე იმალება იმიტომ რომ სხვა ახსნა ასაგები ძალიან საინტერესო ამ თემაზე გვიცაუბრია ადრეს და ისე დეტალურად ჩამოთვალეთ რომ დარწმუნებულია ტელემაყურებლისთვის ძალიან მარტივი და ნათელი იქნება ამასთან დაკავშირებით ანუ შეკითხვები აღარც ექნებათ ალეკო აი როდესაც საუბარია იმაზე ხა მერიის წარმომადგენელი რადგან არ ყავს ვცდილობ რომ მათი პოზიციიდან დავსვა შეკითხვები როდესაც ამბობს მერიის წარმომადგენელი მოადგილე რომ ეს ყველაფერი იყო რაღაც აჟიოტაჟი ხელმურად შექმნილი შოუს დადგმა უნდათ თორემ აბა მე რატომ თქვენს უარი როდესაც უთხარით რომ მქონდათ მათ შესაძლებლობა რომ საკრებულოს ხდომას დასწრებოდნენ ანუ რატომ თქვით შემდეგ უარი კი ბატონო კი ბატონო ის რა ძალიან შეურაცხყოფელია როდესაც მიდიხარ ეუბნები რომ შენ უნდა გამატარო არანაირი უფლება დაცვას არა. რატო ხომ არ მიეცათ ამით და ანუ კიდე მივალთ არ არის. არა, კიდე მივალთ არ არის არანაირი პრობლემა. უბრალოდ ის რომ ეხა არ გიშვებთ და მე მოდი ამოგიშვებთ. იცით რა, კიდე იმ თავიდანაც ვთქვი რომ ეს არ არის საბავშვო ბაღი და ჩვენ არა ვართ საბავშვო ბაღის ისე აღსაზრდელები და ჩვენი ის არ არის გამგე ბაღის დავით ნარმანია. მე როდესაც მაქვს უფლება რომ შევიდე და უბრკოლებლად, მე უნდა შევიდე და უბრკოლებლად. და არავინ არ ეკითხებდა მე სასაცილო კომენტარები აკეთა ლეკვინაძემ რომ ტექნიკურად მოამზადე დარბაზო. რამე განსაკუთრებული სკამი მჭირდება, შემომხედოს ერთ ლეკვინაძემ. რაღაც ამწე ჭირდება სკამს, რომელზეც მე უნდა დავჯდე თუ რა ვერ დავჯდე, მივიდო და დავდგებოდი ფეხზე. კი ბატონო, ის ვარ აქვე ჯამრთელი კაცი ვარ და არ დავიღლებოდი. ეს არის სასაცილო. არ შეგვიშვეს, მე იფიქრეს რომ ეხა შეუშვათ, არ შეუშვა და მე გვევნემ, кай-кай შემოგიშვებ. ის რა ვიღაცა სახლში კი არ მიუხდი, ჩვენ ოჯახში კი არ მივადექი და ჩანგალზე. ჩვენ მივედით ამ ვითარების გასარკვევად. იმიტომ რომ ეს ვითარება აინტერესებს ხალხს. ამ ხალხმა აგვირჩია ჩვენ. ასე მოხდით ჩვენ საკრებულოში. ეს არის წრედი და ჩვენ ურთიერთობებს კიდევ ერთხელ ამობ არეგულებს კანონი. იმიტომ რომ მე წინა ხელისუფლების დროს ამ სტუდიაში რო ყვიროდი, გიჟი კი არ ვიყავი, რას ვერჩოდი ისე რაღაც აღნაგობით და გაუმეტყველებით კი არ მძულდა და იმიტომ კი არ ვაკრიტიკებდი. უკანონობა არ მომწონს და მაცოფებს. და კიდევ ის მაცოფებდა რომ მაშინა წინა ხელისუფლება ჩვენ ბრიყვები ვეგონეთ და ეგონა რომ მოდი ახლა ამათ არც უნდა ელაპარაკო. აი ზუსტად ასეთივე მდგომარეობა რომ რა უნდა ელაპარაკო? კითხებს ვაუძახი არგუმენტებს რომ ეს ასე რატო იყო, ეს ასე რატო იყო, ეს ასე რატო იყო. რომ არის თუ არა ეს კორუფციული სქემა და იყვირიან რომ აბა თქვენ და აღარა ქვენიათ და ყველამ ერთი თავის რაღაც პოლიტიკურ წასულს გადახედოს ვინც ასეთ ფრაზებს იძახს. ანუ უკანონობა ახსენეთ და სწორედ აქედან გამომდინარე ვიცი რომ სარჩელის შეტანას აპირებთ პროკურატურაში ამასთან დაკავშირებით. ამაზეც რომ ეს არის უფლებამოსილების გადამეტება. ეს არის შეგნებულად კანონის დარღვევა, უფლებამოსილების გადამეტება, როდესაც იცი რომ კანონი გავალდებული ლებს რომ შენი თანამშრომლები მოვიდნენ საკრებულოში და იძახი რომ მე ჩემი თანამშრომლები არ გავუშვი. როდესაც კანონი გავალდებულებს რომ როდესაც გიბარებენ და სამ ჩვენ საჭირო რაოდენობა ქონდა ხმების დღეს ლეკვინაძე გამოვიდა იძახთან რომ როდესაც საჭირო რაოდენობა იქნება თო 1/5 საკრებულოს 1/13 ხმა 13 ხელმომწერი გვყავდა და ცოტა მეტიც გვყავდა. შესაბამისად ის არის ვალდებული მოვიდეს საკრებულოში. კიდევ ერთხელ ვამბობ ჩემი ოჯახის წევრების დანახვა გაცილებით მეტად მიხარია ვიდრე ნარმანიას და მისი თანამშრომლების. მაგრამ ჩვენ ამ საქმეში ვართ იმიტომ რომ ხალხმა დაგვავალდებულა ეს და ხალხის წინაშე უნდა ვიყოთ ანგარიშვალდებულები და იმიტომ ვეძახით ნარმანიას. იმიტომ მივედით ნარმანიასთან. და ესეთ რაღაცა საბავშვო ბაღები არ უნდა მოაწყოს. მოდი და გაგვეცი პასუხი. იმიტომ რომ ეს ჩვენ ერთმნიშვნელოვნად ვამბობთ და თან აი შეხედე ჩვენ რაღაცა კონკრეტულ არგუმენტებს ვიძახით და პასუხი რა არის? ზეცართავები.
აჟიოტაჟია, შოუა და ნარმანი აიძახის, რომ საქმეს ვაკეთებდა, არ მწალია საკრებულოში მივიდოდო, რომ ორმოებია ისეთი, რომ მანქანა ესე ჩადის და ვეღარ ამოდის იმ ორმოდა. 3 წელია 3 მილიარდი ლარი გვაქვს დახარჯული უკვე თბილისის ბიუჯეტის. ორმო ვერ ამოუსია რა საქმეს აკეთებს. იცით რა საქმეს აკეთებს? ზის ასე და აი მაიმუნურ კორუფციულ სქემებს ადგენენ. მის კაბინეტში კარლო ლაფერაძე, ლექვინაძე როგორ ჩანს, თავად ნარმანია, სუსი, მუსი და 1000 ისე რა ქვია, მუდრეგიზის. აი ამ საქმეთ არიან დაკავებულები და ორმოს ამოსებისთვის არ ძალიან. კარგი, ქალბატონ ხაცუნას მივწერ სიტყვას და დავასრულოთ ან ჩვენ თქვენ შემდეგ გადავალთ ჩართვაზე, რუსთაველის ერთ-ერთი ადვოკატი ჩაგორთვება და რადგან საუბრობ თემაზე, გულისხმობ იმ საკითხზე, რადგან დღეს გინდოდათ რომ შეკითხები დაგესვათ საკრებულოს ხდომაზე, ამ თემაზე მინდა რომ თქვენი მოსაზრება მოვისმინო, ხვალ არის უზენაესი სასამართლოს დიდი პალატის ხდომა ჩანიშნული რუსთაველის საქმესთან დაკავშირებით. ბიდა რადგან ნატანაზღაიძის ძმა და ამასთან დაკავშირებული საკითხი ვახსენეთ, თქვენი პოზიცია მოვისმინოთ პირველ რიგში. მე მესმის რომ ორად არის გაყოფილი, რა თქმა უნდა, აზრი. ერთი ნაწილი ამბობს რომ ხელისუფლების პირდაპირ და ღია ბრძოლა არის რუსთაველის წინააღმდეგ გამართული, მეორე ნაწილი ამბობს ზირთად ხელისუფლების წარმომადგენლები რომ ეს არის ორ კერძო სუბიექტს შორის დავა. თქვენთვის რა არის ეს? ის როგორა მე რო დავიცავი რუსთაველი ძალიან ბევრს გაუკვირდა ეს ამბავი პირადად ჩემი პოზიცია, მაგრამ მე ასე მიმაჩნია. წინა ხელისუფლებას მიაჩნდა, რომ კავკასია და მაესტრო უნდა გაესრისა, ვინაიდან ეს ორი ტელევიზია დარწმუნებული იყვნენ, რომ ხელს უშლიდნენ ქვეყნის განვითარებაში და ეს იყო რუსების, რუსეთის მტრების ბუნაგი თუ რა ვიცი, 1000 რაღაცა უბედურებას ფიქრობდნენ. და რა იყო განმასხვავებელი მაესტროს და კავკასიის? განსხვავებულ პოზიციას ისმენდა მაყურებელი. იმედი პირველი არხი რუსთავიორი ერთ იმას რა ქვია, ერთ წერტილი მძიმით ლაპარაკო, წერტილი მძიმით ლაპარაკობდნენ და კავკასიას და მაესტროზე მოისმენდი განსხვავებულ პოზიციას. თავრობისთვის შეიძლება მიუღებელს, თავრობის ხარდამჭერებისთვის შეიძლება აღმაშფოთებელს, მაგრამ განსხვავებულს. და შეგეძლო აქეთაც გადაგერცო და აქეთაც გადმოგერცო და შეგეჯერებინა ეს ყველაფერი. ეხლა რა რეალობა მივიღეთ? რომ იმედი პირველი არხი საერთოდ ეხა გაუგებრობაშია და შეიძლება ცოტა ხანში გამორთონ. იმედი და რუსთავიორაღა, იმედი, GDS-ი, მაესტრო უკვე ერთი და იგივე ტექსტით ლაპარაკობენ, ვინაიდან ეს არის თავრობის ჯიბეში ჩამძრვალი ტელევიზიები, ასე მოიტანა ცხოვრებამ. და კავკასია და რუსთავიორი და ტევ პირველი ლაპარაკობენ განსხოვებულს. აქედან ყველაზე ძლიერი ტელევიზია არის რუსთავიორი. კი ბატონო ხშირად მიუღებელ რაღაცებს ლაპარაკობენ. კი ბატონო ხშირად აღმაშფოთებელ რაღაცებს ლაპარაკობენ. მაგრამ თუ ჩვენ გვინდა ნორმალურ ქვეყანაში ვიცხოვროთ, უნდა როგორც წინა ხელისუფლება იყო იძულებული და ვალდებული რომ მოეთმინა მაესტროს და კავკასიას განსხოვებული პოზიცია, ასევეა ვალდებული ახალი ხელისუფლება რომ განსხოვებული პოზიცია რუსთავიორის, კავკასიის და ტევე პირველის და სხვა არხების უნდა მოითმინოს. სხვანაირად ჩვენ ნორმალურ ქვეყანას ვერ ავაშენებთ. და პრობლემა იცით რაშია? რუსთავიორში კი არ არის პრობლემა. პრობლემა ერთ წინადადებას უთვე. პრობლემა არის ხელისუფლებაში. შეიძლება ღვარძლიანია რეპორტაჟი რუსთავიორ, შეიძლება ძალიან სიძულვილით გაჯერებულია, შეიძლება არაკორექტულია და პირდაპირ ყვირის რომ ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს ესადაგება. მაგრამ ამაშია პრობლემა? როდესაც კრიტიკული სიუჟეტი გადის, შენ ადექი და რაზეც გაკრიტიკებენ, ის გამოასწორე, შედალოცვილო, როცა გეუბნებიან რომ არის კორუფცია, კორუფციის წყარო გამოასწორე, როცა გეუბნებიან რომ ვიღაცა მინისტრ რაღაცა საეჭო ამბებში არის და ზედმეტად ბევრი ქონება აქვს, ან დააჭენებს იმ ჯიპებს აქეთიკით, ან ამაშვება კულტურის მინისტრ თავის ბინაში რეგისტრირებული კომპანიისთვის აქვს 2 მილიონი ლარი ჩარიცხული, თავის საცხოვრებელ სახლში რეგისტრირებულს და რაშვებიან ამათ გონიათ რომ იმის მაგივრად რომ ეს კულტურის მინისტრი მოხსნა და პროკურატურაში წაიყვანო და გაარკვიო რა ხდება და როგორ ხდება და ნარმანია წაიყვანო პროკურატურაში და გაარკვიო ან ხეების მოჭრაზე გაარკვიო ან სხვა რაღაცაზე დგან ან და რუსთავიორის გასრესვა უნდა, იმიტომ რომ გონიათ რომ ეს არის შემაფერხებელი, ეს არის სისულელე რომელიც გავლილი გვაქვს, ამაზე იხარჯება სუსის ენერგია, ფული, თვალთვალი, 1000, ამაზე არ უნდა ვლაპარაკობდეთ დღეს. ქვეყნის განვითარებაზე უნდა ვლაპარაკობდეთ, ხალხი როა გაღატაკებული, იმ ხალხს რა უშველოთ, იმაზე უნდა ვლაპარაკობდეთ. მადლობა. აი ამაზე უნდა ვლაპარაკობდეთ. ქალბატონო ხათუნა, თქვენი პოზიციაც აი მოსამართლე ნატანაზღაიძის საქმეზე როდესაც საუბრობდით და იკვეთება აშკარად მასზე მისი მოსყიდვის ნიშნებიო, აღნიშნავთ, არის თუ არა ეს ყველაფერი იმის მანიშნებელი ღიად რომ ხელისუფლება ცდილობს რუსთავიორის ხელში ჩაგდებას? არასოს არ ჩემეცლება, ეს არის ორ კერძო პირს შორის დავა. ხელისუფლება იბრძვის იმისთვის, რომ განსხვავებული სიტყვა არის მოდეს, ეს დიდი ხანია ესე ჩანს და როგორც ჩანს ეს არის საერთოდ სამწუხაროდ ჩვენს თანამედროვე ისტორიაში ესეთი ცდუნება ყველა ხელისუფლების, რომ გააჩეროს მასზე კრიტიკულად მოსაუბრე
ტელევიზია, მედია და ყოველთვის რესპუბლიკური პარტია იდგა იმ ტელევიზიების და მედიის გვერდით, რომელიც არ იყო კონტროლირებადი ხელისუფლებისგან. ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი მედია უნდა არსებობდეს. ესეთია დღეს სწორედ ის ტელევიზია, რომელსაც ებრძვის ხელისუფლება, ეხლა ესე ღიად, ეს არის რუსთავი 2. წინა ხელისუფლების დროს იყო მაესტრო და იმედი და ჩვენ მათ ხარს უჭერდით, შევარდნაძის დროს იყო რუსთავი 2. ისეთი ტელევიზიაც კი, როგორც არის ახლა ობიექტივი, რომელიც განწყობაც რესპუბლიკური პარტიის მიერ ძალიან კარგად ცნობილია და რამდენად მომწონს ეს ტელევიზია ახლა ცნობილი იქნება თქვენთვის, მაგრამ ჩვენ მათ უფლებებსაც ვიცავდით და ყველა ტელევიზიის და მედიის უფლებებს დავიცავთ. მით უმეტეს, როდესაც ვხედავთ, რომ ეს ტელევიზია არის დამოუკიდებელი, როგორც ალიკომ თქვა, ხელისუფლებისგან და ისმის განსხვავებული სიტყვა. ბუნებრივია, ჩვენ ვაპირებთ, რომ ასეთ რთულ ვითარებაში მხარი დაუჭიროთ იმ ტელევიზიას, სადაც ისმის განსხვავებული სიტყვა და ხელისუფლებას შევახსენოთ, რომ ეს იყო ყველა ხელისუფლების ცნება და როგორც ჩანს ეს აბსოლუტური ძალაუფლება ყველა ხელისუფლებას აცდუნებს იფიქროს, რომ ადამიანები ვერ ხედავენ ამ ცდელობას და შეიძლება გაგივიდეს ეს ყველაფერი და არ დაგიბრუნდეს უკან. ცხოვრებას მოაქვს. მაშინ იყო მაესტრო და იმედი, დღეს არის რუსთავი 2 და უნდა გავარღვიოთ ეს წრე და გაიგოს უნდა ხელისუფლებამ, ყველა ხელისუფლებამ, მომავალმა ხელისუფლებამ, რომ უნდა არსებობდეს განსხვავებული სიტყვა. 21 საუკუნეა, ვერ დავახშობთ ჩვენ გამოხატვის თავისუფლებას ვერანაირად. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოს სტუმრებისთვის. წარმატებებს გისურვებთ. ალეკო ელისაშვილი და ხათუნა სამძე იყვნენ ჩვენი სტუმრები.